მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება უკაცრავად ტარო, შავი და წითელი ბრილიანტი, წითელი და შავი ბრილიანტები და სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე. რას ფიქრობს, რა არის მის გულში და მის გონებაში? რას ფიქრობს თქვენს მიმართ? რა არის მის გულში და მის გონებაში. Რა აზრი ტრიალებს თქვენს მიმართ, რა საპირებს, მისი ნაბიჯები, მისი გრძნობები, მისი ინტერესი თქვენს მიმართ. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. თავის თავზე, ეხება პირად ურთიერთობას. ეხება პირად ურთიერთობას და ვისაც აინტერესებს, რა ხდება მის გულში და გონებაში. Რა აზრები ტრიალებს თქვენს მიმართ? Რა საპირებს? Როგორ აპირებს ურთიერთობის გაგრძელებას? Რას გიპირებთ? Რა საპირებს? Აბა ნახოთ, შევხედოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, განეცხოთ პოზიტიურად, ვიფიქროთ კარგად, ყველა რომ ყველაფერი იქნება კარგად და კეთილად, ღმერთმა ინებოს. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ და ვნახოთ, აბა თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ახლა? Ჯერ პირველ რიგში თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ახლა? Თუ ახლა მე ქალბატონი მიყურებს, თქვენ ქალბატონო ჩანხართ, აი თქვენი გრძნობები, თქვენი სიყვარული ძალიან ესეთი, რომ ვიტყვი, ვერ იკავებთ აი თქვენს გრძნობებს, თქვენს ტოლვას, მუხტი არის თქვენში ძალიან დიდი, მის მიმართ მიზიდულობა, მის მიმართ ტოლვა, ემოციურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე, სულის დონეზე, გულის დონეზე, რა ვიცი, ყველა დონეზე. ახალგაზრდა ქალბატონი. მაგრამ ამავე დროს ამ ქალბატონს აქვს კარგი შემოსავალიც აქ გამოჩნდა, ნუ თავისი საქმე, ფინანსური საქმიანობა მშვენივრად კარგად აქვს მოწესრიგებული. შეიძლება ითქვას, რომ შეძლებული ქალბატონი, შეძლებული. იცის თავისი ფასი ამ ქალბატონმა. მხოლოდ აი ეს არის, რომ პირად ურთიერთობაში მას სჭირდება ბედნიერება. უყვარს, შეყვარებულია. Ვნახოთ, აბა რას ფიქრობს მისი ჩაფიქრებული პიროვნება. Რას ფიქრობს მისი ჩაფიქრებული პიროვნება, მისი პარტნიორი. Ვნახოთ, აბა რას ფიქრობს. მისი პარტნიორი რას ფიქრობს? Ნახეთ. თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს? Შეხედეთ, რომ თქვენ ხართ მისთვის ძალიან სასურველი ქალბატონი. ენატრება თქვენთან რომანტიკული ურთიერთობა, თუ დაუშვათ ახლა არ არის თქვენთან, ან რამდენიმე დღით ხართ დაშორებულები, შეიძლება სხვაგან იყოს წასული, მოკლედ სადაც არ უნდა იყოს, მას ენატრება და სურს თქვენთან ურთიერთობა. აქ ესეთი სიტუაცია, ძლიერი სიყვარულია. ძლიერ სიყვარულს აქვს ადგილი აი აქ, ქალსა და მამაკაც შორის, ძლიერი ტოლვაა. Modit შევეკითხოთ, ეს ძალიან კარგი, კი ბატონო. Modit ეხლა ვნახოთ, რა აქვს მას გულში და გონებაში. Ამისათვის ჩვენ გვჭირდება სალვადორ დალის ტარო. Ამისათვის ჩვენ დაგვჭირდება სალვადორ დალის ტარო. Რა აქვს გულში და გონებაში? Აბა აქაც მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება და საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. Რა აქვს გულში და გონებაში თქვენს მიმართ, ამ ურთიერთობის მიმართ? როგორ არის განწყობილი ამ ურთიერთობის მიმართ? რას აპირებს გასვლას თუ დარჩენას? რამდენად ძვირფასია ეს ურთიერთობა მისთვის? საიტაც მიდის ჩვენი ენერგია, ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგია. Თქვენ ფიქრებთან ერთად მოდის დასტისკენ თქვენი ენერგია, თქვენი ენერგოინფორმაციული ველი უკავშირდება
და აროს. Ვნახოთ აბა რა ინფორმაცია უფრო ჭარბობს. ეხლა ეს ხომ არის საჯარო გაშლა. Ყველაზე მეტად რომელი ინფორმაცია ჭარბობს აი თქვენში, სმენელებში. Აბა ვნახოთ. Ანუ ჩვენ ესე იგი ვსაუბრობთ რა აქვს გულში და გონებაში ამ პიროვნებას. Რა აქვს გულში და გონებაში ამ პიროვნებას. Პიროვნება, რომელსაც სურს ამ ურთიერთობაში ყოფნა, მაგრამ რაღაცა ძალიან უშლის ხელს. Ეს რაღაცა არის ნამდვილი ბორკილი. Შეიძლება იყოს ეს ოჯახი, ან შეიძლება იყოს მაგალითად სხვა ქვეყანაში იყოს. Ну, რაღაცა, შეიძლება საპატიმროში იყოს. Რაღაცა უშლის ხელს, რაც აქცევს მას აი ძალიან ისეთ ჩაკეტილობაში, რაღაც ბორკილებ დადებულია თითქოს რაღაც და ეს ბორკილები ხა პირდაპირ მნიშვნელობით კი არ ნიშნავს ბორკილებს. Არამედ შეიძლება რაღაცა სიტუაცია ძალიან წვავეთ უშლიდეს ხელს, შეიძლება ჯამრთელობა იყოს, ну რაღაცა ესეთი. Ვნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა შევხედოთ აბა. Თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. Თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. Მინდა გითხრათ, რომ აქ მესამე პიროვნება ერთვება. მესამე პიროვნება თითქოს მამაკაცი, რომელიც ენერგოვამპირია, აი ენერგიები მიაქვს ამ პიროვნებას. Ვინ შეიძლება ეს იყოს? Თქვენი მხრიდან ჩანს, თქვენი მხრიდან არის ეს მამაკაცი, აბა იმის მხრიდან ხომ არ იქნება? თქვენი მხრიდან, აბა მისი მხრიდან დაახლოებით რა არის ხელი შემშლელი? აბა ვნახოთ, იქნება გვითხრას ტარო. ჩაკეტილობა, კიდევ გამოჩნდა მარტოობა. მარტო არის ეს პიროვნება. Მარტო და შეიძლება იყოს თავისთავად ესაუბრება ამ თავის პრობლემაზე. Როგორი იქნება, რანაირად იქნება? ვნახოთ, შევხედოთ და თქვენკენ, აი ეს პიროვნება, ამ პიროვნებას რა დანიშნულება აქვს ამ ურთიერთობაში? Რა როლი მიუძღვის ამ პიროვნებას? Ხო, ეს პიროვნება არის თქვენთან დაკავშირებული. თქვენი წარსულია ეს პიროვნება. Შეიძლება ეს თქვენი ყოფილი მეუღლეა. Ол შემთხვევაში მამრობით ის სქესი წარმომადგენელი ქალბატონის ცხოვრებაში, რომელიც უშლის ხელს ამ ქალბატონს ბედნიერებაში. ეს არის ერთგვარი თქვენი წარსულის აი მუქი ლაქა, რაღაც ესეთი შავი ლაქა, რომელიც გიშლით ხელს, რომ რაღაცა ნათელზე გახვიდეთ. მაგრამ თქვენ იცით რა არის, თქვენ თითქოს რაღაც ისეთი სიტუაცია გაქვთ გამოვლილი, აი როგორც ფენიქს. ფენიქსმა რომ გაიხანგრძლივოს სიცოცხლე, ამისათვის ჯერ უნდა დაიწვას, როგორც მითოლოგიური ფენიქსი, ჯერ უნდა ჩაიწვას ცეცხლის ალში და მერე ამოდის ცოცხლად. გესმით? Აი თითქოს თქვენც ესეთი რაღაცა გაქვთ გავლილი ცხოვრებაში, აი დიდი განსაცდელი, რომელიც უკავშირდება აი ამ კაცს. Კიდევ გეუბნებით, შეიძლება ეს კაცი იყოს თქვენი ყოფილი მეუღლე. Ან შეიძლება ეხლაც იყოს ეს პიროვნება. ეს პიროვნება თავს არ განებებთ ენერგეტიკულად, მენტალურად, აზრობრივად თავს არ განებებთ. ძაფებია გაბმული, კარმული ძაფები თქვენსა და მას შორის. ეს ძაფები თქვენ უნდა ჩახსნათ. თქვენზეა დამოკიდებული ნუ რაღაცნაირად, მაგრა უნდა დაუდგეთ ან რაღაცნაირად, რომ მან ვეღარ შეძლოს თქვენზე ფიქრი. ეს გიშლით ხელს, ეს მამაკაცი გიშლით ხელს თქვენ წინ წასვლაში, ბედნიერების გზაზე. ბედნიერების გზაზე წინ წასვლაში გიშლით ხელს. ხო, თქვენ ცხოვრებაში ჩანს, აჰა, ეს მამაკაცი ამოდის. ეს მამაკაცი არის თქვენგან ესე იგი, თქვენ სფარეს არის, მაგრამ თქვენ ზურგი გაქვთ შექცეული. თქვენ აღარ გინდათ ამ მამაკაცთან ცხოვრება. Арада მას აქვს იმედი, რომ თქვენთან იქნება, მაგრამ რა არის იცით? Ну, გარდაუვალია, მას მოუწევს ალბათ მარტო ცხოვრება. Аба თქვენ საით მიიწევთ, თქვენ საით ხართ შეტრიალებული? თქვენ საით ხართ შეტრიალებული?
Nu ragața periodi, acați chance, când scoare bașiți chance, ragața periodi, ezeti, cate gaurgeloba, bundovaneba, tum cohtis parveloba, mertie sambaro arist, când scoerdit, mertie arist, când scoerdit, roța adamians ucir, scoroța adamian, gansa stilși, mașina repelazi ahlos, samcaro cuentan. Așa rot când guliar gaite hot. Ac chance el zalian magari se parul, zalian zliri se parul, da, aia se parul, it când gagaz lebinept. Race eba am se parul. Risit kma unda am se parul, tam da gavci rebit. Salvador Dalist Aros. Ziri tadat isa ubra Salvador Dalist Arom, tkvenst arsulse, da im roitvans alkvaja dinebebse, ratski șlit hels tkven. Apa mna hot rugur hedas amusia, sa ugasravat am bednirebis, garmitarbis perspectiva, sugur hedas. Ai sa ubarimax amase, am firpas urtierto baze na hed. Ai amase, amase mag sa ubari. Mna hot Salvador Dali, sugur, rugur șeulia misi, da, na hara prognoziax. Am urtiertobis ganvitarebasan dakavshirebit. Kindat gachvenot. Qualaperi dalagdeba, qualaperi mozesrigdeba, ori tuzi amovida. Ori tuzi, monetebis tuzi da kvertkhebis tuzi. Ez imas nishnavs rom სურვილები ასრულდება, მაგრამ არა იმ პერიოდში, როცა თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, არა იმ პერიოდზე, ესე იგი ვერ ჩაეტევა იმ პერიოდში, აი ეს რაღაც თქვენი ურთიერთობის მოწესრიგება დაალაგება, იმიტომ რომ რაღაცა ხელს უშლის. აი ეს რაღაცა რომ მოწესრიგდება, მე მოწესრიგდება თქვენი ეს, თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი ერთად ყოფნა ჩანს აი ამ ორ არკანში. Tuzebi, tuzis monetebi, tuzis kvertkhebi, asruleba chans. Asruleba chans, tkveni urtiertoba, zalyan lamazi urtiertobis asruleba chans. Ai esi gamoiqureba Salvador Dalis pasuxi da tsiteli da shavi brilliantebis pasuxi da chven visaubrebt, visaubret am aset temaze. Ra ari mis gulshi da gonebashi. Ra aris mis gulshi da gonebashi da amovida ai eseti pasuxebi Salvador Dalis ai es ori arkani da eset shavi da tsiteli brilliantebis pasuxi. Shegizlia daskrinot cheinakhot rom imushaos am programam tkentan mimartebashi. Moitsonet video da like-et. Titeuli tkveni like-i zalyan mishnovania pirvel rikshi tkventvis, mitometas rotsa kargi informatsia amodis. Tarostvis rom upro zustad imushaos tkventan mimartebashi, tkveni madlirebis fonze, asetnairat da chemtvisats ratkma unda zalyan mishnovania rogorc samotivatsiot da taros arkhis tsarmateba ganvitarebistvis. Rachi eva personalura taros cartis garsis sovel tatvis și gaxenet, chems telefonis numers, hutic hrac hra, hutic vidiș vidi, sami otri sami, vimeurb, hutic hrac hra, hutic vidiș vidi, sami otri sami, da mi reke dami mesige, taut catrosati, da tkventus gaxalo taro, tkvent save șekit hrebze, tkveni vechartul obit. Minda gisulut jump teloba, bedinireba, argat opna, da hutis parveloba. Ertguli siqvaruli or mkhrivi siqvaruli da ertguleba konodet. Momoval shekhvedramde.